18 მაისის დილათენდება შუაღამეა ახლა და ოფიციალურად ვაცხადებ, რომ 17 მაისს წინადღეს ბალის ფასი იყო 28 ლარი, 1 კილო ბალის ფასი 28 ლარი და 1 კილო მარწყვის ფასი იყო საერთოდ 13 და 15 ლარამდე. გააჩნია რომელი მარწყვია, კახური მარწყვია თუ ქედის მარწყვია. ხო და ახლა ის დროა, როდესაც მე ჩემს შვილებს ხვალე დილისთვის ვუმზადებ ვიტამინებს სკოლაში დასახებად და ესე პატარა შუშის კილებში ვილაგებ მათ ამ ვიტამინებს და ვინც იცის ამაში არის 60-მდე ხილი და ბოსტნეული დაპრესილი სახით. რატო ვახსენე ახლა მარწყვი და ბალი? იმიტომ რომ 1 კილო ბალის და კილო ნახევარი მარწვის ფასად შეგიძლიათ აი ეს ვიტამინები შეიძინოთ. შით არის ასოციაბი და ამ კოლოფში დელს 60 სახეობის ხილი და ბოსტნეული დაპრესილი სახით. კიდევ ერთხელ ვამბობ დაპრესილი სახით. არა ექსტრაქტი რომელიმე ხილის, არამედ ცოცხალი ხილი და ბოსტნეული არის დაპრესილი სახით. და თქვენი შვილები, ისევე როგორც ჩემი შვილები, მიიღებენ დღიურ ულუფას, თუ არ არიან მით უმეტეს მოყვარულები ხილის და ბოსტნეულის, დღიურ ულუფას ხილის და ბოსტნეულის და აი ამ ხილიდან და ბოსტნეულიდან რა სარგებელიც უნდა ნახონ, აი იმავე სარგებელს ნახავენ თქვენი შვილებიც, ისევე როგორც ჩემი შვილებიც. ახლა მე ჩემს შვილებს გავუმზადებ ვიტამინებს ხვალე სკოლაში დასაღებად, იმიტომ რომ იქ სადილობენ და საუზმობენ და სადილობენ და სადილს და საუზმელს თან დააყოლებენ. თქვენ კი მშვიდობიან ხამს გისურვებთ. კარგად იყავთ.